ბრუნდება. ეხა შემდეგი მისია ჰადესს და ოდიანი. უეჭველი დავიჭერთ, ასიანი მიზი. შენ მაგათ ვანახებ, ვინ არიან აქ უფროსები. დიახ, ქართული ხვდებიან. იგი ალბათ როგორც გაზრდაზე ლაპარაკს გაიწყებდა. თუ რამე მოხდება დაგირეკავთ. დიახ, მე ცოტა ხანი გავაკე იქ. დიახ. როგორ მოხდა? კაი, წამოდი აბა ჰადესი და ოდიანთან დაბრუნდეთ. რამდენ ხანი არ გვინახია. წამო. საით არის ნოტა ჰადესი და ოდიანი და არ წამოდი აბა მაშინ წავიდე. ვაიმე! ვინ ახლა რა კიდე? არა! დიახ, ბოლოს სასიხარულო ამბავი მაქვს. ჰადესი და ოდიანი ერთმანეთს ხვდებიან. ეხა დაიწყებენ საუბარს და მე დავიჭერ. ვანახოთ ვინ არის უფროსი აქ. დიახ, ბოლოს. კარგით. ბიჭები სად არიან? თორნიკე და ლუკა. დიდი ხანია გაფრთხილდა. აიმე! წავედა. თქვენ უნდა განახოთ ვინ არის ბოსი, ადგა აქ. მოიცა, შემი ხარ? მე თქვენ დაუძინებელი მტერი ვარ. და მერე ჩვენგან რა გინდა? თქვენი ძალაუფლება. რა ძალაუფლება? რისაც ტყეს, კუნჭულს და ყველა ცხოველს ამოძრავებთ. და რატომ მაინც და მაინც ჩვენი ტყე? იმიტომ ყველაზე დიდი ბანდა თქვენ ხართ და ყველაზე ძლიერი. და ჩვენი მეგობრები სად არიან, რომლებიც დაიკარგენ და ვერ ვიპოვე. რა თქმა უნდა, ეგენი მე მყავს და მოლე მათ ბედს თქვენ მიეწევით. მართლაც კი არა, მაგას რო გავაკეთე? კი, სამწუხაროდ მე მყავხართ ეს საბედნიერო. რითი დაამტკიცებ მაგას? მალე მიეწევი მათ ბედს. და ვინ დაიცავს ჩვენს ტყეს? თქვენ არის უსამართლო და მოღალატე და არ ადამიანებისგან. არა, ეგრე არა, პირიქით რა თქმა უნდა და ჩვენ დავიცავთ ჩვენი სასტავი. თქვენ ახლა დიდებულია ყავდეთ. რა თქვი? თქვენ ახლა დიდებულია ყავდეთ. მაგას ეგ სიტყვა დაგსჯის სამუდამოდ. კარგი, მაშინ კიდევ ერთხელ გამიმეორე. სად არიან ჩვენი მეგობრები? მე მყავს და მეორეჯერ აღარ გაგიმეორებ. ბუმ!